ყოლია ეგეთი გოგო? ბევრი. ჩემ გოგოს red flag-ი არ გაიჩნია. ტრადიციული მთისკაცი ვარ. რა არის თქვენთვის ყველაზე დიდი red flag-ი გოგოში? რა ვიცი, აი სარწმუნოებასთან დაკავშირებით ალბათ. კონკრეტულად რას გულისხმობთ? რა ვიცი, აი არაპატიოსნება არის ჩემთვის red flag. არაპატიოსნებაში რა მოიაზრება თქვენთვის? ეს შეიძლება მრავალმხრივ განვიხილოთ. მრავალმხრივი იქნება, ჩაცმულობასაც გააჩნია, ქცევასაც გააჩნია. უფრო ტრადიციული გოგოები მომწონს. დეკოლტე არ უნდა იცვას მოკლე კაბა თუ აი რას გულისხმობთ? არა, მასე კონკრეტულად ეხლა რა ვიცი. ეტყობა ხოლმე პირდაპირ ეხლა ადამიანს, რა ვიცი. გასაგებია და რა არის green flag-ი? აი, ალბათ ჩემი ყაიდის თუ არის. და როგორი ყაიდის ხართ, მაინტერესებს და ვერ გათქმევინეთ. ტრადიციული მთისკაცი ვარ პირადად. საიდან ხართ? ყაზბეგი. რა არის თქვენთვის ყველაზე დიდი red flag-ი გოგოში? ყველაზე დიდი red flag-ი გოგოში? მოდი სლენგი რო განმიმარტო ჯერ და გეტყვი. წითელი დროშა. და რას უნდა მოიცავდეს ეს წითელი დროშა? რომ რაც არ მოგწონთ ყველაზე ძალიან. ნუ მანდილოსანში ალბათ თავშეკავებულობა რა, უნდა იყოს თავშეკავებული, ანუ ზედმეტად. Red flag-ი არის ცუდი თვისება. ხო და პირიქით მაშინ მაგის საპირისპირო რომ წარმოვიდგინოთ რაღაც მაგდაგვარი, ხო რა, რაღაც მაგდაგვარი მანდილოსანი ალბათ ჩემთან ვერ. რა არის თქვენთვის ყველაზე დიდი red flag-ი გოგოში? არ ვიცი, არა აქვს გოგოებს red flag-ი. ვაიმე, რანაირად? ალბათ რო იგინე, ანუ ბილწსიტყვაობა რა. გასაგებია და რა არის green flag-ი? კომუნიკაბელური როა. რა არის თქვენთვის ყველაზე დიდი red flag-ი გოგოში? ალბათ ყოფილთან რო კაი ურთიერთობა მაქვს კიდე რა. რა საინტერესო, გქონიათ ასეთი შემთხვევა? ჯერჯერობით არა. რა არის თქვენთვის ყველაზე დიდი red flag-ი გოგოში? ალბათ როცა ზედმეტად გამომწვევად იცვას. ურთიერთობაში ოღონდ. როგორია ზედმეტად გამომწვევი ჩაცმულობა? ზედმეტად მოკლე გამოჩენილი ადგილებით. გასაგებია. რა არის ყველაზე დიდი green flag-ი გოგოში? ერთგულება და პატიოსნება. გასაგებია, მადლობა და გისურვებთ იპოვოთ მსგავსი ადამიანი. რა არის თქვენთვის ყველაზე დიდი red flag-ი გოგოში? ჩემ გოგოს red flag-ი არ გაიჩნია, ამიტომ დაზუსტებით ვერ გეტყვი. და რა არის ყველაზე დიდი green flag-ი? მისდამი სიყვარული და ჩემდამი ანალოგიური გრძნობა ალბათ. რა არის თქვენთვის ყველაზე დიდი red flag-ი გოგოში? ალბათ რომ ბილწსიტყვაობს და ცუდ სიტყვებს იძახის. რა არის ყველაზე დიდი green flag-ი გოგოში? ალბათ შენი ერთგული როა და შენს გარდა არავინ რო არ აინტერესებს. ყოლია ეგეთი გოგო? ბევრი. რამდენი მაინც დაახლოებით? ესე არ ვიცი როგორ გითხრათ. 1 2 3 4 5. არ ვიცი, სამი იყოს, აა. იყო სამი? კი. ოკეი.